მოგე სალმებით. აი ხლა დავილოდები ადამიანების შემოერთებას და მივხვდები რომ ვარ ლაივში. Ну, კი აწერია პრინციპში რომ ლაივში ვარ, მაგრამ მაინც დაგელოდებით. მოკლედ, ну, პრინციპში დავიწყებ საუბარს და როცა იქნება ხონახავთ. მოკლედ, ვერ მოახერხე დღეს ვერაფრით დილი საათებში ჩართვა და ну, ეხლა გავაკეთებთ, ასე ვთქვათ. და რაღაც არავინ არ ჩახართ, არ ჩახართ, ხო ნამდვილად ჩავერთე. გავიჯერო ეხლა არ აი აი ორი თვალი დავინახე. უფ, კაია. ესე იგი ნამდვილად ჩავერთე. ცოტა დაღრიცილი ჩანوار, მაგრამ არა უშავს, თავია რომ სურათზე რომ გადავატრიალებ ტელეფონს, უკვე სწორედ გამოჩდება და ვიყო მე დაღრიცილი, თავია ნახატი გამოჩდა სწორედ. დღეს რაღაც ცოტა ჩემთან ინტერნეტის პრობლემა არის, ითიშება ხოლმე და თუ დავშა და გამეთიშა, ну, რაღაცნაირად შემდეგ თავიდან გავაკეთებ ჩართვას და ნუ მე უკვე ვიდეოს გადავაბავ და YouTube-ზე ერთიანი სახით ავტვირთავ, ანუ ცოტა ამხრივ პრობლემა მაქვს. მოკლედ დღეს ვხატავთ მზის ჩასვლას და სხვა შორის ერთ სანამ გადავალ უშუალოდ სამუშაოზე, მინდა ერთი დავაკომენტარო რომ ძალიან ბევრს უნდოდა ამ მზის ჩასვლის დახატვა და ну რაღაც არ ვიცის რატომ მოგწონთ ესე ძალიან, ეტყვა რაღაც ძალიან რომანტიკული არის და ამიტომ მოდით ახლა დავხატოთ მზის ჩასვლა და იმედი არის რომ უმრავლესობის სურვილს ვასრულებ, იაქტიურად მომწერეთ ხოლმე რა დავხატოთ და აუცილებლად ერთად ყველაფერს გავაკეთებ და კიდე ერთს ვიტყვი რომ არა აქვს მნიშვნელობა ნამდვილად ასაკს, იმ დღეს ერთმა ჩემმა გვერდის მსმენელმა მომწერა რომ ბავშვები კი არა ჩვენც ისწავლითო და ჩვენ ჭიას გავახარებთო, ნამდვილად ხატეთ თამამად, არ შეგეშინეთ რომ რაღაცა არ გამოდის, ყველაფერი გამოგივა და აუცილებლად ეს არის ყველასთვის არტ თერაპია ასე ვთქვათ. გადავედი ხა პირდა სამუშაოზე, თორე ძალიან გამიგრძელდა. რაღაცნაირად ამას ავატრიალებ ახლა, იმიტომ რომ ეს მობილური სადგამი რო გამიტყო და იმის მერე ვეღარ გამოტეთე, ასე ვთქვათ. ოპა. აი ეს. კარგად თქო, მაგრამ იმედია ყველანი მზათხართ. ეს ცოტა ცოტა მიჭირს. ეს სანამ ხა ჩამოვა ეს გამოწერილი სადგამი, მანამდე ცოტა ვიწვალებ. აი, აი, აა ეს. თავი ხა. ოპა, всё, кая. მოკეთე მზის ჩასვლა. ძალიან მაინტერესებს რა თემა. მზის ჩასვლა არის, ნინო, ჩემო კარგო. უი, აქ განათება უნდა გამეკეთებინა ახლა მე რო, კარგად გამოჩენილიყო, რაღაცა კარგად არა, ჩანს. ხო ჩანს? მე მგონი, კი, კარგია. ცოტა ამას ჩამოვწევ. აი ესე. всё. გამოვიწდა განათების დამაგრება. არა, შას მაინც მე მგონი კარგად გამოჩნდება. მოკეთ, დღევანდელი თემა მზის ჩასვლა, უი, საღებავები არ ჩანს. ვაი. აი, როგორ წავალ რა ხელმისჩობა ამ სადგამს. აი, ესე ვამაგრებ და მაინც ქვემო ჩადის. ეს სელფის ჯოხიც არ მადგება. აი, ესე. მოკეთ, ათნი ვართ, საინტერესოა ვინები ხართ, სამწუხაროდ რომ ვერ ვხედავ ამ ყველაფერს. აუ, ძალიან ვარდება. გავაკეთე თუ არ ვიცი ხო. აი, მე გვინ დავამაგრე. всё. ოპა, დავამაგრე. დიდი წვალების შედეგად დავამაგრე. მარიკო, ჩემო კარგო, როგორ ახარ? აი, ხედავ როგორ წვალობ, სადგამი რომ გამიფუჭდა. ეხლა სანამ ეგ ჩამოვა. არა უშავს, ну, თავია მონდომება. მოკლედ. საღებავს ვეცდები, რომ კარგად გამოვაჩინო. და სხვადასხვა უფრო კარგად ჩანს ხოლმე, როცა ფერებიც ირგვლივ არის, უფრო კარგია და ესე იგი პირველ რიგში არ ვიწყებთ ჩვენ არანაირი კონტურებით, პირდაპირ საღებავით, საღებავებით და ავიღებ ამ ყვითელს და შეურევ ამ კვერცხის გულისფერ ყვითელს. გამარჯობა მაია, ჩემო კარგო. აი სამწუხაროდ ამდენი ხანი ვერ ჩავერთე და ეხლაც აი რაღაცა ისე არაკომფორტულად ვარ, მიჭირს ცოტა, მაგრამ არა უშავს, ვეცდებით რომ ყველაფერი კარგად გამოვიდეს. მოკეთ ფურცელზე, ну რაღაცნაირად გათვლით, მოახერხეთ, აი სად შეიძლება გააკეთოთ ძირითადი წერტილი, ასე ვთქვათ, მე ვიწყებ მზის დახატვით თავიდანვე. დღეს რაღაც დაბნეული ვარ, ყველაფერი მიცივა. და აი გავაკეთებ, დავიწყებ მოკეთ ესე ხატვას. აი ესეთი ფორმა, ყვითელი ფერი, ძალიან მარტივია, ინ ფაქტორთ მრგვალი, წრე და შუაში გადაჭრილი. აი ნახეთ და
ამ ფუნჯით რაზეც უკვე შერჩენილი არის ეს ყვითელი ფერის საღებავი. აი ესე გააკეთებთ, აი სწორხას გავლებთ. Უბრალოდ აი ესე სწორხას. Там уна როგორ ახარ ჩემო კარგო. აი აქ თუ შეხვდები ხოლმე ხო ხედავ, თორე ისე ხო ვერ გნახე ვერასდროს. Და სველი ფუნჯით აი ძალიან მარტივად ნახეთ, ძალიან მარტივად, მარტივად აი ესე ირგვლივ. აი ესე შემოუვაროთ. Ფუნჯს უბრალოდ ვასველებ. აუ ძალიან ცუდა ჩანს აი ხო სამცხორ. სხვა დროს ისე ფუნჯის მოძრაობებიც ჩანს ხოლმე და აი ესე შემოულით, აი ნახეთ. უბრალოდ სველი ფუნჯით მუშაობ. დავასვლე ეს ფუნჯი წყალში და ფერები გადამყავს. ძალიან მარტივია, აი მართლა ნამდვილად. აი ნახეთ ეს ელშვები. და ეხლა ავიღებ ამ ყვითელ ფერს. კვერცხის გულის ფერკოთელი რომელიც არის. დოდონა, გამსაღამოშვიდობისა ჩემო კარგო. აი ესე, უბრალოდ ისე ძალიან სველი ფუნჯით მუშაობ. აუ ჩემთან ისე ირეკლავს, ძალიან ცუდი ყოფილა საღამო საათების ჩართვა, მაგრამ ნუ არაუშავს რამენაირად გავიჭირვებ. როდესაც ფერები უნდა კარგად არჩევს უფრო სწორად, მაშინ ძალიან ძნელია. პალიტრაზეც, აი პალიტრაზე გამოვაჩენ. აი ნახეთ, ეხა დღეს ესეთი შავი პალიტრა მაქვს, მრავალფეროვანი. და აი მწვანე ტონალობას შეურავ თეთრს. შეურავ თეთრს. აი მე მგონი საღამოს უფრო მეტნი ხართ ხოლმე ადგილზე. პრინციპში შაბათი დღე ისეთი დღე არის, რომ ხალხი დადის იქით აქეთ და მე ძალიან უაზრო დროს მერთვებოდი როგორც ჩანს. აი ცისფერ ტონალობას აუ როგორ ჭყინავს ჩემთან ცისფერ ტონალობას. აი ესე ამ ყვითელზე გადავიყვან და მივიღებ ცოტა მომწვანო ტონალობას. აი ესე ძალიან ის უნდა გადავიყვანოთ. აი ნახეთ. და აი ფუნჯის მოძრაობით, აი ესეთ ზაზორებს, ასე ვთქვათ, ზიგზაგებს, დიახ, ჩემი არ დამესხას თავს რამე არასწორად არ თქვა. უზური არა ქართული სიტყვა. და კი, დაიწყე და აუცილებლად მაინტერესებს რა გამოგივა. ისე წყლის მეშვეობით, აი წყალში ვასველებ უბრალოდ ფუნჯს, აი ნახეთ, ეტყობა კიდევაც. არც მჭირდება ფაქტიურად ბევრი საღებავის გამოყენება. ავიღებ ისევ აი ლურჯ ფერს და ამ შემთხვევაში იცით არის პალიტრაზე არც ვურები, არ ვურები, იმიტომ რომ ხო ჩანს. იმიტომ რომ პირდაპირ შემძლია გადავიყვანო ფურცელზე. აი ესე მუქი ტონალობა დავდე და ამასაც წყლის მეშვეობით აი ესე გავამთლიანებ, ნახეთ. აი ესე. მე ხა ამას ბოლომდე არ მივყვები ფურცელზე. და მე თქვენ თვითონ ბოლომდე შეგიძლიათ გახვიდეთ, ანუ დაფაროთ მთელი ფურცელი, ხლა რადგან ესე ცუდად არის დამაგრებული, ეს ჩემი ტელეფონის სადგამი რაღაცნაირად ავღელდი და მოკეთ ამ სიამონებს ესეთი არაკომფორტული მდგომარეობა, ამიტომ თქვენ შემდეგ უკვე დაასრულოთ უფრო კარგად და გამომიგზავნეთ, ანუ ამიტვირთეთ ნამუშევრები და მოკლედ იაქტიურეთ. ეს თეთრი ფერი. ჩემ თეთრი უკვე ძალიან ჭუჭყიანია, ფაქტიურად თეთრი აღარ ეთქმის, მაგრამ ნუ ვახერხებ გამოვიყენო და თქვენ ეცადეთ, რომ სუფთად შეინარჩუნოთ ხოლმე საღებავები. ამას შეურევ ამ ცისფერს. უბრალოდ ლურჯს და ღებულობ ცისფერ ტონალობას, რითიც დავიწყებ ცის დაფარვას. აი ესე. ისევ წყალს შეურევ. აი ესე გადავიყვან. ოღონდ ცისფერი უნდა იყოს ძალიან ცოტა, რადგან მზის ჩასვლა ძალიან მკაფიოა და უფრო სხვა ტონალობები გააჩნია. და ისევ ავიღებ ახლა თეთრ საღებავს. ჩემი ბავშვები არ ჩანან, სათხარ ბავშვებო. მთავარია ნამუშევრების შემდეგ დახატოთ და აი თეთრ საღებავს ურევ უკვე ლიმონაია ყვითელს. რომელსაც აი აქაც გავაკეთებ. აი ესე. და ზის ირგულივაც აი ჯერ ამ ცალზე გადავიყვან. აი ნახეთ. და ცოტა ესე ზიგზაგად დავტოვებ. აი ფუნჯის აი ხო ხედავთ როგორი მოსმითაც რაღაც ეს სიტყვებით ვერ გადმოვცემ. როგორ მოსმითაც ვმუშაობ. და აუცილებლად მზეს ახლა აქ ირგული თეთრი დიადემა ხომ არ ექნება, აუცილებლად შემოხაზავთ ასე. თეთრებს მოვაშორებთ.
Aye, se kadawi quant. Aye, me momin da eklas xvazem zish chasulis qoreba, tumtsa un avghnishno ro ar miqvars es xva. Ubrot ver usvenab khome xvaze. Aye, se ak favaketebt xvitels. Amasats ese kadawi quant jerjerobit, an qvelaferi unda gamtriandes. Aye, se kvemon bolomde kvemot chamouqobit. Aye, se. Aye, se. Ise vam qvitels avirebt da ai autsebat ak ai konturebis savit ese gausmet, imito rom zero chadis, ese gi irgliv aiset skhivebs tovebs da odno isev zemot rainakhet ai ese imito ro es ro chadis anu ak sva tonaluba ari da chota irgliv sva tonaluba aris chota ai punjis mozraobebit ai tsazets gavaketebt ase vtkvat ai eset shtrikhebs da shtrikhos muvaxtemt ai nakhet eset shtrikhebs chota akats kvemot ai autsebeli ari ise kvent ai eseti ptqeli punji nakhet es ptqeli punjia ui me raskavs magram kargat khatavs da ekha punjs gavretskhav gavamshraleb da avireb tsitel საღებავს აი წითელი საღებავი მთლიანია ალბათ ცოტას ოღონდ და პალიტრაზე დავდებ რომ ბევრის ხმარება არ მომივიდეს მოკლედ აი ახლა აი ესე გავუსმევ ცოტას ძალიან ფრთხილად მიეპარეთ ასე ვთქვათ რომ უცებ არ გაგეთყაპნოთ და აი ძალიან ფაქიზად აი წითელს აი ახაც ესე სოლებად მე რა უცებად უნდა გადავიყვანოთ აი ძალიან ფაქიზად ვექცევი ხო ხედავთ აი აი ესე თითქოს რაღაც ეს ახლა ცოტა სველია ეს ფუნჯი აი გავაშროთ როდესაც იგრძნობთ რომ ხო ძალიან სველია უნდა ფუნჯი გააშროთ აი ხა წითელს აქაც გავაკეთებ და შემდეგ ამ ყველაფერს გადავიყვანთ ეხლა მე ძალიან ბევრი წითელია ვიღე და ცოტა რთული, ამიტომ ცოტა ფრთხილად იყავით ხოლმე ციტო საღებავთან, აი უდნა რომ ჩააწოთ, უკვე მთელი წითელი ამოდის და თელ იმას მოიცავს, მოკლედ. აი ცოტა მზეც შეგვილია ესე შემოვაკონტუროთ. აი ესე. ფუნც გავრეცხავთ. და შალი ფუნჯით უფრო ცოტა სველით ესე გადავიყვანთ ისევ ესე ესე ცაზეც გადავიყვანოთ თამამად გადაიყვანეთ არ შეგეშინდეთ აი ეს ფუნჯს დააჭირეთ და ისე უი ჩემი კომპიუტერი ჩაქრა სინათლეთანაც კარგი იყო და ეხლა ისევ ავიღებთ ყვითელ ტონალობას და აი ეს შუაში აი ესე აქ ვერდებშიც ეს რა რაღაც ანარეკლებივით იყოს კარგად ესე გვერდებშიც ძალიან მარტივი დასხატი არის ეს მზის ჩასულა სხვათა შორის და აი დარწმუნებული ვარ ყველანი შეწევთ აი ნახეთ ფაქტიურად აი რას ვაკეთებ ისეც არც არაფერს აი ეხა ისევ აი ესე კონტურს გავაკეთებ ანუ ცოტა ერთადერთი ის არის რა რამდენიმე ფენის სამუშაო არის. და ეხა მე ძალიან მიჭერს ის რომ ჩემთან ცუდი განათება, თქვენთან როგორ ჩანს ისე რა საინტერესო არის, ხო კი ვერ ხედავ კარგად. ვერც აქ და ვერც ეკრანზე. სრულიად დაბრმავებული ვარ. აი ესე. და აი ეს წითელი ზოლი აქ ქვემოთ კი დარჩა და ეხლა ზემოთ ამ ხრიდანაც უნდა გაკეთდეს ეს წითელი ზოლი. და აი ეს ბოლოებშიც უფრო უნდა გავანათოთ, იმიტომ რომ ანუ მონარინჯისფერო მოყვითალოა ეს ტონალობების სუნთლიანად არის. გოგონაც რომ დახატო, ანი არ შეიძლება. გოგონა აი ხა დავხატო გოგონა, რომ ის აიყურებოდა ეს. უი რა кайა თუ ჩანს. იცი რა არის, ეხა დავხატავ იალქნიან ნავებს, იმიტომ რომ თხოვნა იყო, რომ აი იალქნიან ნავები იქნებ დახატო და თან ეხა გოგონა რომ დავხატო, პრინციპში ქვემოთ მიწისთვის ადგილი არ მჩება, ვერ გამოვაჩენ კარგად რა და ამიტომ მაშინ დავხატავ ეხა იალქნიან ნავებს და აი გოგონა მე აბა თქვენი ინტერპრეტაციით დახატეთ და თუ რამე მე ვიდეოს გავაკეთებ ცალკე. გოგონა ზღვის ჩასვლაზე, უფრო, იმიტომ რომ ხა აქ ადგილია იმართლა არ მოფნის, რომ კარგად მოახერხო ამ გოგონას დახატვა და გავაკეთოთ მე ისინი.
ცაკე ვიდეოებს დაგიდებთ მაგათთვის. Უბრალოდ გოგონასთვის. Ეხა აქ ავიღებ. Აი მე ვხატავ ერთი ფუნჯით და თქვენ შეგიძლიათ რომ პრინციპში აი წვრილი ზოლებისთვის სხვა ფუნჯი გამოიყენოთ, იმიტომ რომ ანუ ფუნჯით ასე ვთქვათ ვთამაშობ. Აი მე როგორი გულია. Ძალიან გულური გულია, თან წითელი, აი ჩემ ზის ჩასვლას აკვდება. Da, ai mukat, echa upro, kamova chinot, ești tot ce am dat au hedo ecran, schora, ați tot normal ura ceas. Echa kamovi, ați tot acașele, stau upro ca ați tot schote se, upro ca ați tot schote mi se circuliv. Nabi rak argia, mi-am gona martom zis ceasul, ce lucru pe și am comida Gabriel și odet. Ki, ragaț, anu, es martom zis ceasul, are compoziția au țilbat, martom zis ceasul, arguindam, că ragaț, este ti. Vai, ce mi pungebi, e hlavi, rat mețul pungi, da, ce mi ceadus nu-l pungebi, pam hmaran, sați colebi, da. Natia, rogorahan, natia. Nu rahat snert, ai un punge bit, ai nahet armu oare punge, dar rogor ca mai se hede, ai set sa reba uit. Am tot punge bit, ovul tu scareț hed, alții obat. Ar da gizar, punge scareț, ai goa și sa reba uit, dar hmeba punge bit, mergem, set sa reba uit, zeu, cum e hmeba. Eha, tau hat, tot avigot, princip și lugi sa reba uit, ovunt, princip și muki ce guli au prășavit, smagram, eha, ger lugi ca tot, da? Այս ելքնիանի նավից ձալիան մարդիվատ իխատևա պրինցիպշի այնախետ ծուրիլի այս է, այս է, ուբրոտ այս համկուտ խետի ռոգործ եսետի այնախետ, ամաս կահապերադեպ թի միտոր էխա հիալ ուրատ է սենի արի կոնտրաժուրշի Ati, mi-ați mi parhat ce mă cargo. Da, ai ubrot, ai țalien, martiva, ta iese, ragața sadgami. Ai iese tip atacuna sadgami, am emisie, am prostorat gemis pehi. Didi, ma toba Mihalia, tu mokțon, tu mi tavari, ari ce mi zaniu, mokțon de ta gasaot, cargat, da, ședzile bisame, brăta hatua, nu, martivi, gzebit. Ai nahet, țalien martivi, ari sami alcanis. Հաղաց հով խատոխում է մեծ մումին դեպա մատգիլա սկոպնա։ Եխա ծոտա ուկանաց գավակ ատոտրով նու մարտո ես արիկոս ակայի ուկանացակ ես է։ Այր հաղաց ծանկուտ խետի, արշեգեշին է թա ես է ծան մարտի, ոտա ու Այմ իմավ է լուրջիվ է պունջի, թա այս է կմոտ, թա այս է կաղուկ է թեր թիմեպս, ստրիխ էպս ուբրոտ, այն է խետ, այս է, թա ամաս մերը կատավի գանդ, ծխլիտ, այս է, թա այկ ալոպերի ես է ունդա թա իշտրի խոսրա, կոնդես Իերի, մոգի տանա տրամի գանցգովա, ձալիամա ինտարսեպս ուգոր նամուշավրեպս շեքմնիտ, ծրաղացը կոլոտուս նամուշավրեպսի կոլոտուս կամույի խատեպա, վին ռոգորիա, վին ռոգոր պիքրովս, վիս ռոգորի պերեբի ուղարստա, Da, rastu aritzelis magi urat zuha sashuag bubitz ariz romusatz vire nebkome magram. Ubrot vermova kherkhero gamere cxada gamxsneli gidi araperi ar gamachinda sakshi didi madlubar chevistiz. Mokvet, esi akac gadmuli chamuli guan. Es tuiton procesi zalian rtuli ari chemtvis sagebaobis daskhmas da punjebis garecxvas ra chexeba. Այ ամիտո իկո դիտմ խատուրեպս շորե ուծլեպսի կավդատ դամխմարը է բիտա, բայլտրը գոլթյուս կամզադեպուլի կոնդատ։ Մոգլ է թես ես է, էխլ այս գուրձմի արմում ծոնստա, աղացանետիս էրո էրթի շեխ
ნაწოლებად დაყენებულ კამერა. Bye bye bye. საათები შემიძლია ვუყურო დიდი მადლობა. Георги, შენ ხომ ხატვარი ხარ? Მე მგონი ჩვენ საერთო მეგობრები ყავს ხატრები, ხო? Თუ არ ხარ ხატვარი და შემეშალა. Უკაცრავად. Აი, ვაიმე. Ისეთია თითქოს ცოცხლად უყურებ ისევე როგორც შენი სხვა ნახატები. Დოდონა, დიდი მადლობა, მაგრამ აი ხა ისეთ გასაჭირში ვარ, რომ აი მე ხელ დავიჭერ. რაღაცნაირად აი ვიწვალებ ხა ხელ დავიჭერ. Აი ყვითელი თამას. Აი. დიდი მადლობა. ვის ძალიან მიჭერს ხა ეს ხელით. Უბრალოდ ეს იცით აი როდესაც აი ესე იხატება, რომ ზიგზაგები რჩება. აი ესე ოთკუთხედში რო ჩაისვას ხოლმე უფრო ჯობია, იმიტომ რომ რაღაცნაირი უფრო იერსახე უფრო კარგი აქვს და ამიტომ დიდი მადლობა თეკლა შემოკარგო. აი მე არა რაღაცნაირად უნდა დავაყენო ხა ეს, თორე ესე არ გამო და დამონთავრო და აი ხო ისე ახლოს კი მივედი. Ახოს მივედი. Მოკლედ, არა სპარკი არ არის ხმა მას ხელში დავიჭერ, აი ესე. Всё. აი ესე ხო, აი ესე უფრო თან კარგა ჩანს, მაგრამ ახლა ცალი ხელი ცოტა გამიჭერდება, პრინციპში ძირითადი ნაწილი მურჩი და დავხატე. ანუ იმას ვამბობდი, რომ აი ეს სამწუხაროდ არ ვიმხატო არ თითები. აი ესე აქ ზემოდან ჩამოუყვები. ზოგადად ხატრებს აქვთ ხოლმე ესეთი უცნაური იუმორი და არ მიკურს არაფერი პრინციპში. აი ნახეთ, უფრო რაღაცა ისეთი სახე მიიღო. აი ესე. და ანუ ეცადეთ, რომ ყველაფერი გაამთლიანოთ, ძირითადად ერთი ტონალობები იყოს და ანუ არ იყოს აჭრელებულად. წყალი და წყალი. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ძალიან მაინტერესებს თქვენი ნამუშევრები როგორი იქნება. აი ესე. და ანუ ისე ბოლო შტრიხებს ვეცდები ახლა მე რომ გავაკეთო. ცოტა აქ ზეზე. უფრო მეტად გავაცოცხლო. გადავიყვანოთ ყველაფერი როგორც გასწავლეთ. აი ესე. და ცოტა წითელი ოდნავ ყვითელში გახსნილი, ანუ ნარინჯისფერი, ასე ვთქვათ. ესე კონტურივით და გადავიყვანოთ. ეს ესე და ანუ დაშტრიხ ვარ და გავიწყდეთ, რომ ესე ყველაფერი შეგიძლიათ ესე წრულად დაშტრიხოთ. არა, რა მოკეთ. აი ლეონარდო და ვინჩი შეეძლო ცალი ხელით წერა, ცალი ხელით ხატვა და ანუ აი ფაქტიურად აი მივდივარ მის კვალზე, ცალი ხელით ტელეფონი მიჭირა, ცალი ხელით ხატავ. წერას ჯერჯერობით ვერ ვახერხებ. აუცილებლად უნდა ცადო იქნება ეგეც გამომივიდეს. აი ძალიან ფაქიზად ვეხები, ანუ თვითონ ფურცელს. ძალიან ფაქიზად. და აი ცოტა ისეთი ფუნჯი მაქვს, აი ნახეთ. მარინა, დიდი მადლობა. რაღაცნაირი ოღრო-ჩოღრო. და ზოგჯერ ეგეთი ფუნჯებიც გამოსადეგი არის, იმიტომ რომ რაღაცნაირ ეფექტებს ტოვებს. ამიტომ ესე შტრიხები, აქაც შტრიხები. და ეხა გავაკეთებ ბოლო შტრიხებს. ავიღებ ნარინჯისფერს და აი ამ იალქნებზეც, რადგანაც ზის ჩასულ არის და წესით ზის სხივები ყველაფერს ხვდება. მე მოძრაობ თანდათ ცუდად ჩანს. აი ეს. ვაი, აი რაღაცა მე მგონი რაღაცა ცოტა ავხსენი. ძალიან გამიჭირდა. რაღაცა მოვახერხე მაინც, მოკეთეთ.
ისე კარგად ვერ ახსენე დღეს სამწუხაროდ ეს ჩემი ტელეფონის ადგამი რო გატყდა, მაგრამ მალე გამოვასწორებ. Მოკლედ ველოდები დღევანდე ნახატებს და სულ დამავიწყდა დღეს იყო დედაენის დღე და გილოცავთ ყველას დედაენის დღეს და მოკლედ აბა თქვენიცით წარმატებული და მშვიდობიანი საღამო ყველას. Ველოდები ნამუშევრებს. YouTube-ზეც ავტვირთავ ვიდეოს და მოკლედ გავაზიარებ გვერდზე. ნახვამდის ყველა დიდი ყველას დიდი მადლობა.